ბათუმში დაზიანებული ქვაფენილების აღდგენითი სამუშაოები მიმდინარეობს. სპეციალისტები ქვაფენილებს დღეს გორგასლის ქუჩაზე ცვლიან, რის გამოც ლერმონტოვის ქუჩის კვეთიდან გრიბოედოვის ქუჩის კვეთამდე საავტომობილო მოძრაობა შეფერხებული იყო. სარემონტო სამუშაოებს ტენდერში გამარჯვებული კომპანია შეფესე მონოლითი ახორციელებს, რომელსაც წლის განმავლობაში დაზიანებული ქვაფენილების მოვლა შენახვის, ტროტუარებისა და ბოცკინტების შეცვლის ვალდებულება აქვს აღებული. მერიასა და კომპანია შორის ხელშეკრულება 2015 წელს გაფორმდა, რომელიც წლის ბოლომდე მოქმედებს. სამუშაოებისთვის 255.25 ლარია გამოყოფილი. მერიის ინფორმაციით, ამ დროისთვის ქალაქში 8000 კვადრატული მეტრი დაზიანებული ქვაფენილია შეკეთებული. წლის 28 დეკემბერს გაფორმებული ხელშეკრულების საფუძველზე ბათუმის მერიასა და შეფესე მონოლით შორის გამარჯვებული კომპანიამ აიღო ვალდებულება წლის განმავლობაში შეასრულოს საგზაო ინფრასტრუქტურის მოვლა-შენახვის სამუშაოები. დაზიანებული ქვაფენილის საფარის შეკეთება, ასევე ტროტუარებზე დაზიანებული ფილებისა და ბოცკინტების შეცვლა შეკეთება. ხელშეკრულება მიმდინარე არის და მოქმედია წლის ბოლომდე. დღეის მდგომარეობით დაახლოებით 8000 კვადრატზე მეტი არის ქალაქის მასშტაბით შეკეთებული დაზიანებული ქვაფენილის საფარი, დაახლოებით 5000 კვადრატამდე დაზიანებული ფილები და დაახლოებით 500 ერთეული დეკორატიული ბოცკინტების შეცვლა შეკეთება.